ბჟეზინსკი მის წიგნში დიდი საჭადრაკო დაფა განმარტავს, რომ მიზანი ამერიკის მსოფლიო პირველობაა. ამ კუთხით ამერიკისთვის საფრთხეს წარმოადგენენ ისეთი დიდი ძალები, როგორებიც არიან რუსეთი და ჩინეთი. გამოსავალი მათი დასუსტება, დამარცხება ან მათი რეჟიმების შეცვლა ამა თუ იმ გზით. ამის ნაწილობრივ გაკეთების გზა არის ის, რასაც ბჟეზინსკი გეოპოლიტიკური საყრდენის სახელმწიფოებს უწოდებს. ბჟეზინსკი განმარტავს, რომ გეოპოლიტიკური საყრდენის სახელმწიფო არის ისეთი ქვეყანა, რომელიც ამერიკელებისთვის მნიშვნელოვანი არ არის. გარდა ერთი თვისებისა, ის დიადი ძალების წინააღმდეგ ბერკეტად შეიძლება იქნეს გამოყენებული. ამ პერსპექტივიდან უკრაინა ბჟეზინსკის სიაში პირველი ნომერია. მან 1997 წელს ნათლად განმარტა. ჩვენ ავიღებთ უკრაინას და ამით რუსეთი აღარ იქნება დიადი ძალა. ასე რომ ნომერ პირველი გეოპოლიტიკური საყრდენი სახელმწიფო არის უკრაინა. ეს იდეა 10 წლეულების წინ ჩამოყალიბდა. ისინი აგრძელებენ ამ პოლიტიკას და პროცესში მილიონობით ადამიანი იღუპება და იჭრება. უკრაინა როგორც სახელმწიფო ამ პროცესის შედეგად განადგურებულია, თუმცა ამას მათთვის არ აქვს მნიშვნელობა. ბრძოლის გაგრძელება ადვილია. საინტერესოა, რომ ახლა მეივენის სისტემით შეგვიძლია ბრძოლა. ჩვენ შეგვიძლია გავაუმჯობესოთ ჩვენი ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები. შეგვიძლია გქონდეს მნიშვნელოვანი ინიციატივა მოწინავე დრონების ტექნოლოგიებსა და ყველაფერ დანარჩენზე. ეს უბრალოდ შესანიშნავია. გეოპოლიტიკური ორიენტირები კვლავ იგივე რჩება. რომელი ქვეყანა იყო ბჟეზინსკის სიაში მეორე ნომერი 1997 წელს? ირანი. როგორი გასაოცარი დამთხევაა რა? ის ხსნის, რომ ეს არის სპარსეთის ყურეს რეგიონის, ახლო აღმოსავლეთის ენერგორესურსების და კასპიის ზღვის რეგიონის მთავარი წერტილი. გააკონტროლეთ ირანი და თქვენ გააკონტროლებთ ყველაფერს, ამტკიცებდა ბჟეზინსკი. ასე რომ ეს ყველაფერი ღრმად არის ფესვგადგმული ამერიკის პოლიტიკურ წრეებში. სინამდვილეში ამას ტრამპთან ცოტა რამ აქვს საერთო. ის იდეალურად გამოხატავს ამ ყველაფრის უგუნურებასა და არაკეთილ სინდისიერებას. ის სიხარბეს, კორუფციას და ძალადობას ახალისებს, მაგრამ რაც ხდება სინამდვილეში მისი ბრალია, რადგან ასე იყო ბაიდენის დროსაც და ასე იყო ტრამპის პირველი პრეზიდენტობის შემთხვევაშიც, როდესაც იგი უკრაინას მილიონიანი არმიის შექმნაში დაეხმარა. ასე იყო ობამას შემთხვევაშიც, რომელმაც უამრავი ომი წამოიწყო და 2014 წელს უკრაინაში გადატრიალება მოახდინა. ასე იყო ბუშების დროსაც და ასე იყო ბილ კლინტონის შემთხვევაშიც, რომელმაც მთელი ეს პროცესი წამოიწყო საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ. კლინტონი იყო ის პრეზიდენტი, რომელმაც 1993 წლიდან ამერიკის მსოფლიო ჰეგემონიის პოლიტიკას ჩაუყარა საფუძველი. უფრო სწორად, ეს იდეა ბუშ უფროსის პრეზიდენტობის ბოლოსაც არსებობდა, პენტაგონის 1992 წლის სტრატეგიაში, რომელიც ვოლფოვიცმა დაწერა. მაგრამ სწორედ კლინტონმა დაგვაყენა იმ გზაზე, რომელზეც ახლა ვდგავართ. ასე რომ ჩემი აზრით, კლინტონი, ბუში უმცროსი, ობამა, ტრამპი, ბაიდენი თითქმის ყველანი ერთსა და იმავე საგარეო პოლიტიკას ატარებენ. მათთვის მუდმივი ომების არსებობა ყოველთვის სასარგებლოა. არასდროს ნებდებიან, ან რატომ უნდა დანებდნენ. მათ არანაირი რეალური შეზღუდვა არ აქვთ. გგონიათ, რომ ოდესმე გაიმარჯვებენ. პარალელურად უამრავი ადამიანი იღუპება. თუმცა რატომ უნდა მიიღონ ისინი მხედველობაში? ეს დაღუპული ადამიანები ხომ მათი მოქალაქეები არ არიან? ეს სხვა ქვეყნების პრობლემაა. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.